ცალსახაჩეურად ყოფილი განცხადება არა მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტის მიმართ, არამედ ყველა ამ ადამიანის მიმართ, ვინც მის მიერ ასე შეურაც ყოფილად მოხსენიებულ დეფინიციას შეიძლება თავის თავს გრძნობდეს, მათ შორის ჩემთვისაც პირადად, როგორც ადამიანისთვის, რომელიც ვამაყობ იმითი, რომ ვიყავი დიდი ხნის განმავლობაში, 15 წლის განმავლობაში, ეგრეთ წოდებული ინჯეშნიკი მოთხოვნილება უნდა გაგიჩნდეს, რომ ვიღაცას ბოდიში მოუხადო. ბოდიშის მოხდას ვერავის ვერ დავალავალა. ბოდიში ეს მისი კედლის პირადინება, მაგრამ მე თვითონ მუშაობდი სოროსის ფონდში და ყოველ მოღებელია ჩემთვის ამ ტიპის განცხადებები სოროს უნიკალური რამ გააკეთა საქართველოსაც, თუმცა ხო ძალიან უჭირდა. ამას მე შეაურის განცხადებების არაადეკვატურობა მიმატა პარლამენტში მისი თანამდებობრივი ზრდის პირდაპირ პროპორციულად. ბუნებრივია, ახლა მე სერიოზულად არ აღვიქვამ ამ განცხადებას. ნახევარი მთავრობა და ნახევარი პარლამენტი აღმოჩნდა ამ განცხადების სუბიექტი, ადრესატი, არამარტო პრეზიდენტი, თუმცა ამაზე ეთყობა ბატონ მეჭიაურს ძალიან კაფიო წარმოდგენა არა აქვს.